გამარჯობათ. დღეს კიდევ ერთხელ უნდა ვისაუბროთ LED ნათურებზე. პირველი ვიდეო, რომელიც LED ნათურის სიცოცხლის გახანგრძლივებაზე გავაკეთე, ეხებოდა ერთი კონკრეტული კონსტრუქციის, ეგრეთ წოდებული E27 ვაზნაში ჩასახრახ ნათურებს. ეს ნათურა მიდის E27 ვაზნაში, აი თავად ვაზნა, აგერ ხედავთ როგორი კონსტრუქციის არის, მე მგონი ყველა მიცანით. ახლა რატომ დამჭირდა ეს? მე სერიოზულ ხარჯში ჩამოგდო ამ პრობლემამ, რადგან ამ ნათურებს დიდი რაოდენობით ვიყენებდი მცენარეების ზამთარში გასანათებლად. და დავისვენე მას შემდეგ, რაც აღნიშნული მოდერნიზაცია ჩავატარე, ანუ აი დაუხურვიტე კორპუსი და გარდა ამისა აი ეს ასე ბატონო, აი ეს პლაფონი მოვაცავე აი ამ ნათურას. ახლა როგორც ამ ვიდეოზე გამოხმაურებებიდან აღმოჩნდა, ანალოგიური პრობლემა აქვს სხვა სანათებსაც. საიმედოობა მათი არის უაღრესად დაბალი და საკმაოდ ძვირიჯდება მათი შეცვლა. კიდევ უარესი არის ის, რომ ზუსტი ანალოგი გადამწვარი სანათისა გეომეტრიული ფორმითა და სიმძლავრით შეიძლება ვერ იშოვოთ, რადგან წარმოება შეწყდა და ახალი პროდუქცია გამოდის. ახლა წარმოვიდგინეთ, რომ ოთახში გიყენიათ რამდენიმე ერთნაირი სანათი, მაგალითად ასეთი. აბატონო, სხვა უამრავი კონსტრუქციაც არსებობს და გადაიწვა ერთი. დანარჩენები ჯერ კიდევ მუშაობენ. ახლა განსხვავებულს ვერ დააყენებთ, იმიტომ რომ ინტერიერი დამხინჯდება, ან ასიმეტრიული განათება შეიქმნება, რაც ასევე არაკომფორტულია, ესე ვთქვათ. გამოსავალი არის რა? ან ყველა სანათი უნდა შევცვალოთ, ან და თავიდანვე მარაგი უნდა შეგვექმნა, რომელიც ამოწურვადია. Ну, წარმოებას ორივე აწყობს. მარაგს შევიქმნით თუ ახლებს ვიყიდით, მისი პროდუქცია საღდება. Да что я рухнат, матус мне мушовал, хом? Эхла, თავისთავად LED გამომსხივებელი ჩიპი არის საკმაოდ საიმედო. Эхла მე გაჩვენებ აი ამ ჩიპს. აი ყვითელი კრისტალები რომ ჩანს. ეს ყვითელი ჩიპები არის თავად LED გამომსხივებელი. ესენი ძალიან საიმედოა. თუ ისინი მუშაობენ ნომინალურ ძაბვაზე, და კორპუსის ტემპერატურა 55 გრადუსზე მეტი არ არის. ლაპარაკია აი ამ კრისტალების, მეორემ ყვითელი კრისტალების კორპუსის ტემპერატურაზე და არა გარემომყოფი ჰაერის ტემპერატურაზე. ხო, წარმოებელი ისეთ სანაც არ დაამზადებს, რომ 2 საათში გადაიწვას. და LED ჩიპებში იშვიათი გამონაკლისის გარდა დენი არის ნომინალური. ამიტომ სანათი რომ ჩქარა გამოვიდეს მწყობრიდან და 2 სამთვეში გამოსაცვლელი გაგვიხდეს, რჩება ერთი გზა. ის უნდა გაკეთდეს საკმაოდ ჰერმეტული და ჩაიპარესოს ცუდ სითბოგამტარ პლაზმასაში, რომ ნომინალური დენი, ნომინალურმა დენმა 70-80 გრადუსამდე გააცხელოს აი ეს ჩიპი. მართლაც აი ეს პლაზმასა, რომელიც ამაშია და თვითონ აი ეს კორპუსის პლაზმასი, საკმაოდ ცუდი სითბოგამტარები გახლავთ და საკმაოდ ჰერმეტულია. ჩემო ბატონო, აქედან აცხელი ჰაერი ვერ გამოახსენებს, შესაბამისად აცხელებს მთელ ამ კონსტრუქციას. რა თქმა უნდა, შესაბამისად ჩქარაც იზრდება. ამიტომ სანათის ხანგრძლივად და მუშაობაზე ზრუნვა უნდა დავიწყოთ მის შეძენამდე. პირველ რიგში უნდა შევარჩიოთ ისეთი სანათი, რომელიც აი ასეთ E27 სტანდარტის ვაზნებზე არის დამზადებული. ნათურებისათვის ასეთი ვაზნები რომ აქვს. თუ ესეთი სანათი ესთეტიკურ დიზაინერული მოსაზრებებით ვერ შეერჩიეთ და ბრტყელ სანათებზე შეეჩერდით, მაშინ შეეგუეთ იმას, რომ ვარდი ლამაზია, მაგრამ აქვს ეკლებიც. პრობლემა შეიძლება გუჩხუნდეს. შეეგუეთ, ეხლა გავაგრძელებ.
ბრტყელი სანათების კონსტრუქცია არის უამრავი და მათთვის მათი დახორეტა და სამაჰაერი სამოძრაო ღრჭოების გაკეთება პრობლემას ვერ გადაგვიწყვეტთ. სანათის კონსტრუქცია არიცით, შეიძლება ელექტრულ სქემას შეეხოთ და სანათი დააზიანოთ, რომელიც საკმაოდ ძვირადღირებულია. ამიტომ უნდა მოვიქცეთ შემდეგნაირად. უყურეთ, არის ორი ტიპის სანათები. ზოგს აქვს ეგრეთ წოდებული LED დრაივერი. მაგალითად, აი ამ სანათს აქვს LED დრაივერი, აი აქ. შეგეძლოთ, აი ეს არის LED დრაივერი, რომელიც იხსნება და რომელიც შეიძლება გამოუცვალოთ. ა ბატონო, მე ახლა მას მოვხსნი. სირე ეს არის საჭირო. რაზიომიდან იხსნება, აი ესეთი რამ აქვს. აი ეს რჩება ახლა. შეგეძლოთ. ასე რომ აი ამის მოხსნა LED დრაივერის არავითარ პრობლემას არ წარმოადგენს. ზოგს ასეთი დრაივერი არ აქვს მოსახსნელი, ანუ დრაივერი რა თქმა უნდა მას აქვს, ელექტრული სქემა რომელიც მართავს, აი მაგალითად ამას. უყურეთ. ამას აი აქ ქვევით აქვს ჩამონტაჟებული ელექტრული სქემა, ეხლა პლაფონის შიგნით ცუდად ჩანს. ესე საკმაოდ ჰერმეტული სანათია, ძალიან ცუდად ნიავდება. და აი ეს ელექტრული სქემა ვერანაირად ვერ მოიხსნება და ვერ გამოიცვლება ამისთვის. ამიტომ ასეთ სანათებს მაქსიმალურად ეცადეთ, რომ არ გაეკაროთ. უნდა იყოს ისეთი, რომელშიდაც აი ასეთი ბლოკი აყენია გამოსაცვლელი LED დრაივერი. ასეთების არჩევანი საკმაოდ დიდია. და არ მგონია რომ ესთეტიკურ მხატვრული ღირსებებით ასეთმა სანათმა ვინმეს პრეტენზიული გემოვნება ვერ დააკმაყოფილოს. და თუ მაინც და მაინც ისეც აერჩევთ, რომელსაც ასეთი გამოსასვლელი დრაივერი არ აქვს, ასეთ შემთხვევაში ჩათვალეთ, რომ თქვენ ვარც ეკლები გაეზარდა და უფრო მწარედ იჩხუდება. აქ უკვე შეეგუეთ იმას, რომ ყველა ვარიანტში გარკვეული დროის შემდეგ ნათურა გადაიწყვება, ეს არც ისე დიდი დროა. ამის შემდეგ გექნებათ რა თქმა უნდა პოტენციური ხარჯები და ზუსტად იგივე სანათის შესაძენად შეიძლება მთელი ქალაქის შემორბენა დაგჭირდეთ და მაინც ვერ იშოვოთ. ამიტომაც LED დრაივერი, გამოსასვლელი LED დრაივერი გაცილებით უკეთესი ვარიანტია. ახლა ორიოდე სიტყვა, თუ როგორ მუშაობს ეს LED დრაივერი. ხოდო, უყურეთ. ახლა ასე აქედან ეკრანიდან ვერ გაარჩევთ, ამიტომ მე წავიკითხავ რა ინფორმაცია აქვს ამას. პირველი ეს არის, რომ ამაში შედის 220 ვოლტი ძაბვა. ისე ეს მუშაობს 90-დან 275 ვოლტ ძაბვამდე. ანუ შესავალ ძაბვათა დიაპაზონი საკმაოდ დიდი აქვს. და ცვლადი დენი, ჩვეულებრივი ქსელში არსებული 220 ვოლტი ამას ამუშავებს. ეს არაფერი განსაკუთრებული. ახლა გამოსავალი აი აქ უკვე მნიშვნელოვანია. ამას გამოსავალი აქვს 24-დან 42 ვოლტამდე, დაუკვირდით 24-დან 42 ვოლტამდე და დენის ძალა 300 მილიამპერი პლუს მინუს 5%. ეს 300 მილიამპერი არის ის დენის ძალა, რომელიც გადის აი ამის შემდეგ ჩართულ მანათობელ დიოდებში. ახლა საშუალოდ მანათობელი დიოდი, ვთქვათ, გვაქვს ისეთი დიოდები, რომლებზედაც თითოეულზე ვარდება 3 ვოლტი ძაბვა. არის ისეთი, რომელზედაც მეტი ძაბვის ვარდნა საჭირო, არის ისეთი, რომელიც ნაკლებს მოითხოვს, მაგრამ ну, ვთქვათ, არის 3 ვოლტი ჩვენი დიოდებისა. რადგან ეს 24-დან 42 ვოლტამდე ძაბვას გვაძლევს, ამის შემდეგ, აი ამ რაზიომის შემდეგ, მიმდევრობით ჩართული 8-დან 14 მანათობელ დიოდამდე იმუშავებს. ვიმეორებ 8-დან 14-ამდე.
იქი მუშაობს კიდაც 8, კიდაც 9, კიდაც 11. გნებავთ 14, მაგრამ თითოეულ ამ დიოდში გამავალი დენი იქნება 300 მილიამპერი. თუ ჩავრთავთ ნაკლები დიოდებს, ვთქვათ, ერთი დიოდი რომ ჩავურთოთ ამას ქსელში, ის დიოდი გადაიწვევა. და თუ მეტს ჩავრთავთ, საერთოდ არ გაანათებს. ვთქვათ, ჩავრთეთ 15 დიოდი. იქ ეს მიმდევრობითი სქემა დიოდებისა უკვე საერთოდ არაფერს არ გამოასხივებს. Ну, вткват, შევარჩიეთ ისეთი სანათი, რომელიც ყვაწყობს, აქვს ესეთი LED driver-ი. თან შეარჩიეთ, თუ შეიძლება ისეთი, რომ საჭიროზე ცოტა მეტი განათება ჰქონდეს. ამის შემდეგ ჩვენ უნდა ვიყიდოთ ცალკე ასეთი driver-ი. ოღონდ როგორი პარამეტრებით? დენის ძალა უნდა იყოს ცოტა უფრო ნაკლები, ვიდრე აქ, ანუ 300 მილიამპერზე ნაკლები. 200-250 მილიამპერი დენის ძალაზე გათვლილი. აი ძაბვა კი უნდა იყოს ზუსტად იგივე, ან უფრო ფართე დიაპაზონისა. წინააღმდეგ შემთხვევაში არ იმუშავებს. აი ეს ხომ არის 24-დან 52 ვოლტამდე, ან უნდა ზუსტად იგივე ავიღოთ, ან უნდა ავიღოთ უფრო ფართე დიაპაზონის, მაგალითად 20-დან 55 ვოლტამდე. მაგრამ არავითარ შემთხვევაში არ უნდა ავიღოთ, ვთქვათ, 20-დან 36 ვოლტამდე. ეს არ შეიძლება. ეხლა უყურეთ, თუ ჩვენ შევიძენთ ცალკე ასეთ driver-ს, ასეთი driver-ი უფრო ნაკლები დენის ძალისა, რა თქმა უნდა, ღირს უფრო ნაკლები. ბევრად უფრო ნაკლები, ვიდრე მთლიანად სანათი, ღირს 2.5-3 ლარი. მოიხმარს ნაკლებ დენს. ანუ დენის ხარჯი შეგვიმცირდება დაახლოებით 40%. LED ჩიპები გაცხელდება ბევრად უფრო ნაკლებად და სანათი ბევრად უფრო დიდხანს იმუშავებს. აი მის მიერ შექმნილი განათებულობა მერწმუნეთ ძალიან არ შემცირდება. სრულიად ჩვეულებრივი განათება და ასატანი განათება იქნება. და სანათის სიცოცხლის ხანგრძლივობა, ვიმეორებ, დრაივერის გამოცვლით, მარტივად ყოველგვარი მექანიკური დამუშავების გახორების ათლის და ასე შემდეგ გარეშე გაიზრდება. Ну, უკვდავი, რა თქმა უნდა, არ გახდება, უკვდავი არაფერია, მაგრამ გამოცვლის სიხშირე შემცირდება და საჭიროება შემცირდება მკვეთ. დღეისათვის სულ ეს იყო. მადლობა ყურადღებისათვის.